ეს ჩვენთვის არის ყველაზე ძვირფასი ფოტო და ძვირფასი სიტუაცია, იმიტომ რომ მე ვარ აქ 18 წლის, სლავა მეტრეველი იყო ერთ-ერთი უძლიერესი თავის პოზიციაში და უკვე იყო 35 წლის, აპირებდა უკვე დანებებას და 12 ნოემბერს ბოლო თამაში იყო მოსკოვის სპარტაკთან, რომელიც მოიგე 3-0. და ამის თამაშის წინ არ ვიცი ვინ გადაწყვიტა, რადგან გადაწყვიტეს, რომ შეიძლება დაინახეს ჩემში რაღაცა. გავთვალეთ მაისური და ამის შემდეგ ფაქტიურად 16 წელი მაგმაისურით თამაშობდი და რაღაც ისტორია მეჩვენე ჩემს ცხოვრებაში.